تاكسي تاكسي არა, მაგრამ გიზერ აბენ. მაგარეთ მოვა, მოვა. ადი დებულია, წალი, ახალი არ შეიძლება, შეიძლება. ხალხმა ძაი შეიძლება თქვენი შეფასება. ოღონდ ეშველოს ახლა ეთო ამას შეფასება. დაყანა უნდა. უსაფრთხო ადგილზეა პირველ რიგში. ეთერებებია. ახლა ამ ბიჭებს საკმაოდ ძალიან ბევრი საქმე, ბევრი გამოძახება და რომელი საათია და 4 საათია, ჯერ დაგე მეორე სართულზე უნდა ევიდეთ. უსაფრთხო ადგილზე. ხო, სარდაგიყა მეორე სართულზე. ოღონდ მომიეხმარე. მომიეხმარე, მომიეხმარე, მაგლებს ამ წავიყვანო. ჯერ უკეთესად გავს. კი, მაგრამ ყავში ახლა ხოჩავა და მაგრამ ხაგენ არა, მატულობს, გარეთ უნდა გევიდეთ უსაფრთხოებისთვის. გასასწრებელი რაღაცა გარეთ და გარეთ და გასავიდეთ. აქე, მაგრამ ალია ყველგან შემოსული და